Tujer sahedan argasuhat, ideologii sahedan zahidan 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 Garemos da tuti zedam xadulopis departamentis mozdravi ekipajebis 16-belta interesis sferoshi moektsit. Mobiluri ekipajebi saejo avtomobileps specialuri khelsatsqobit tavrobis datilnebit gansazguli normis da tsesis shesabamisat sheamozbeben. Rogor imushaobs sistema da ra efektselodebian am sakitxtan dakavshirebit am temashi pirlvi etapidan chartuli arasamtavrobo sektoris zarmadgnebi Gergi Japaridze mozdravobat chemi khalakhem Klaus Anguznebeli shemokvirta sakmiadila studiashi. Gergi mogesalobit da matlob Vastum rovisotuis, acest tema romozet, tcoen zalian de tehnic ganmalopashi sau proptita, vidre kanxilobi daitsqeboda, matchuris iniciatorebadat sheidzleba rom mogixseniet. Parlamentma ganixilats, esit adgenilia, gadamzadnen adamianebi, romlebit sam shemotsmebaze imushaoben da dgheidan zalashi, anu vinmes dges tu gaacherebs shesabamis ekipaji imts rom gamunebul kushia motsmos, kanoni amas uke uznoqobs. Tumtsa raodenoba im adamianebis, egrets tsedebul mobiluri ekipajebis ხობრივად ძალიან მცირე ჩანს. Როგორ უნდა იმუშაოს სისტემამ და რა ეფექტი უნდა მისცეს გარემოს, ამაზე მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. Გამარჯობა, მოგესალმებით. ჩვენი გუნდის წევრებთან ერთად წინა წელს დავიწყეთ ხელმოწერების შეგროვებს და ამ კანონთან დაკავშირებით შევაგროვეთ 30500 ხელმოწერა ერთ თვეში, რაც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია ფიზიკურ ფორმატში და ამის შემდეგ დავაინიცირეთ ეს კანონი. Არის შემდეგაც რა თქმა უნდა პარლამენტმა მიიღო და დღეიდან უკვე კანონი არის ძალაში შესული. Რა თქმა უნდა, მცირე რაოდენობა არის 10 ეკიპაჟი 4 ქალაქისთვის, თუმცა რადგან საპილოტე ვერსია არის და ახალი არის ეს ჩვენთვის, ჩვენ რა კომუნიკაციას ჰქონდა, ვიწყებთ 10 ავტომობილი, თუმცა რა თქმა უნდა ეს არაა საკმარისი და საქართველოს მასშტაბით უნდა მოხდეს მთლიანი დაფარვა, რომელსაც რამოდენიმე ათეული ავტომობილი იქნება საჭირო. Რას მოგცემს ეს ყველაფერი, ზუსტად ამიტომ დავაინიცირეთ ეს, რომ მარტო ხელულ გამონაბოლქსზე რა თქმა უნდა არ არის საუბარი, ეს არის ეტაპობრივი მართულება, რომელიც არის ჩვენი მიზანი იყო თბილისში ხარისხის გაუმჯობესება, რადგან თბილისი მთავარი დაამბიძურებელი არის გაუმართავი ავტოტრანსპორტი და ხელული გამონაბოლქი, რომელ ავტომობილსაც ფიქსირდება, ისე რამოდენიმეჯერ უფრო საზიანო, ვიდრე ვისაც ცეო აქვს, ანუ უხილავი გამონაბოლქვი. Ამიტომ წეს თუნდა მოგცეს ეს ყველაფერი თბილისში ხარისხის გაუმჯობესება და ჩვენ ერთ წელზე დავაკვირდეთ ამ პროცესებს, აღსრულების საკითხსა ძალიან მნიშვნელოვანი რამდენად. Კიდევ ერთხელ ნახეთ იგივე ტექინსპექტირებასთან დაკავშირებით მაგალითები, რომელიც უნდა ყოფილიყო მნიშვნელოვანი გარდამტეხი ნაწილი. Მანამდე იყო კატალიზატორთან დაკავშირებით ინიციატივა, მაგრამ კატალიზატორზე არ ვიცი სიმართლე გითხრათ, როგორი არის მონაცემები ექსპორტის ნაწილი. Și რიცხვები ჯერ არ ყოფილა გამქვეყნებული, მაგრამ თუ ტექინსპექტირების მაგალითს გავითვალისწინებთ, ანუ ერთია კანონი და მეორე აღსრულება, აი ამ შემთხვევაში საპილოტეს სამიზნე რა უნდა იყოს, რომ ჩათვალოთ, რომ ეს წარმატებული და ეფექტიანი შეიძლება იყოს. ტექინსპექტირებასთან დაკავშირებითაც ვიტყვი ერთ სიტყვას, სამწუხაროდ ეს მძღოლებზე არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, წელიწადში ერთხელ ნებისმიერ ცხოვრ შეულე გამართვის თავისი ავტომობილი რომ გაიაროს ტექინსპექტირება. Ეს არის ნათხოვარი ნაწილებითაც კი. ფიჩეგნების საკითხი არის, თუმცა საპირწონე დგას რა, ანუ გარემო ადამიანის ჯანმრთელობა, ისე იმ ადამიანის ჯანმრთელობა და თითოეულ ჩვენთანგანის ჯანმრთელობა, ჩვენ თბილისის ცხოვრობთ, იმიტომ რომ თბილისის მთავარი დამამძურებელი არის ავტომობილი, ასევე ბათუმის შემთხვევაში რუსთავში ქარხნები არის და სხვა ქალაქებში სხვა პრობლემა არის. ეს ტექინსპექტირების სისტემა არის ორი ეტაპი, ორი მნიშვნელოვანი საკითხი არის, ერთი რომ იყოს ავტომობილი ეკოლოგიურად სუფთა და მეორე რომ მოხდეს ავტოსაგზაო შემთხვევები, კი რა თქმა უნდა მძღოლები ნახულობენ ხარვეზებს, და უბრალოდ ამისთვის იყო საჭირო, აი გზისპირა ინსპექტირება არის, ჩვეულებრივად ეს მსგავსი ტიპის ინსპექტირება არის ევროპის ბევრ ქალაქში, მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, რომელიც არის საკმაოდ ეფექტური, როდესაც მძღოლი ან გარემოს ზედამხედველობის ექსპერტი დაინახავს ქუჩაში ხილული გამონაბოლქვიან ავტომობილს, მოხდება მისი დაჯარიმება, რა თქმა უნდა. Ნუ თუ არ დაეთანხმა მძღოლი, უნდა მოხდეს 2 საათის განმავლობაში გადაყვანა ექსპერტთან ერთად და მთლიანი ტექინსპექტირება უნდა გაიაროს. Წინა დუ ვერ გაივლის და ლოგიკურად ვერ გაივლის, ტექინსპექტირებას თან ხაზციხდის, უფდება ტექინსპექტირება და პლუს ჯარიმასაც გადაიხდის. აქ
Mizani jarime pe ziar aris, xirșem tău aș aris, xol mai xaut, am vrut să zic argate smiz, xirșem tău aș aris, xol mai anu zdravis, gaumar tău sistema. Da, și eva, acum o zviri sarj de ba, și eva, cu zale bis santrele, egrat, zodebu sfece, bi filtre, bi schoda schote bis, zeti da, asta șem de canu, automobil, turat să zic, aus, nu mi-o ohtino, tu mi-i gaumar tău. Asta e aris, ismis xol, kitho bis, sat o ushare standa ca ușire, vitro, titho, sat o ushare schida, nari gaumar tău, ulies polaperi, sat o ushare schaut, pe la ne milion. Nahevari automobili aris. Standardii Eurohutis standardii aris. Benzinziari, atunci când s-au obare, dizeli, samcu haroti cu Eurohutis, da, ehla mohta. Eurohutze. Asta e zancu diari, tu m-sanu Eurohutis standardii, Euroexis automobili, autoparki, arhos, ca naș, s-au zis de Eurohutis racaris, is autoparki, cu aus. Amitom, s-au zis aris standardii, ușire, vitrat, cum am dat un mohtes, uprometi, benzinga samer sadguris, monitoring, controli, auzilebeli aris, asta e catalizator standardii, ușire, vit. Catastrofa ხდებოდა, არ ვიცი, ვიღაცა ემა ძალიან დიდი ფული იშოვეს და რატომღაც მაგის მერე ჩვენ დაინიცირებული იყო ესეც, თუმცა თავრომ მიიღო და მეგონი იანვრიდან ეგრძელება ჩავარება ექსპორტი კატალიზატორის. Დაგვიანებული, თუმცა მიყვება ამ ყველაფერი ერთმანეთს. Გზის პირა ინსპექტირება, ტექსპექტირებაზე ასევე გამკაცრდა. Აი რა იქნება ინდიკატორი, რაც თქვენ მოგცემთ იმის თქმის საშუალებას, რომ ეს კანონი ფურცელზე არ დარჩა და რეალურად პროგრესი შეიძლება ხელულიო. Კი ბატონო, ჩვენი მთავარი მიზანი არის ჰაერის ხარისხის გაუმჯობესება ჩვენს დედაქალაქში. Ჩვენ ახ ოქტომბერში გვექნება სატელიტური კვლევა. Cehebi a câteva nesăt culevas, samtliani este culevar, ce tare bua să cartoloși, cine s-a rimonat să invitați cu aux, tvilișite rusta și câteva catastrofa. Am ascuns să gerobi, cu aux, rat, cu aux, medie să șovas, mi-o dute informația, tam tauret ic serie, în culevas și dar am arătat în culevas și cu aux, cu culevi arseu, sam asta dacă o și revit. Tvilișii tauret dam din zurebeli, iar este automobil. Ca un martor automobil, imit omrom, ovel driurat, da, hlobit, gada, gildeba, odhasta, nexasiata sam de automobil, ce este de calakși, romlis, razumite, sobat, sari, ca un martor. Amitom, ce ni mizani are sistrom, tu cade ești listauze, Hairis Harishi, unde ai fost ședarebi tu KTC, vidri ari sahla. Ce e nahla, vaca, ne-a Hairis Azum aparat, epsat, taurul basa, Hairis Azum e sadguri, ce e vaca, ne-a pirul sa cartul, și avat, că Hairis Azum e aparat, e bine, romite, va horțile, ta se monitoring, piliș Hairis Harishi, da, imunat se e bine, dacă nu vii, ce e aparat, epsat, dacă nu vii, taurul bisa dure, pentru că o și rebit, ce e mizani, da, mizani unde ai fost erti, dacă nu vii, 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 dacă nu Te iskmedeve virasas u anhorcielebt amastan dakavshirebit, romelis gagzeldeba ratkomda aseve re mshrali metodit damushaveba ik pirotehnika da svadasva mimartulebebi, qvelaperi ari mizan mimartuli ik imiskeno tbilisi haris kharisqi gaumjobeste. Razgan martiv statistikas moviqvan 2020-2021 tslebshi chvens dedakhalakshi Sanut sistemis avadoba, romelis ari pirdapir dakavshirebuli. Haris dabinzurebastan daupikhte daakhlobit 150000-de adamians da akidan 55000 iqo 9 tlamde baushi. Am moțemul lui Schorop, titolul Chuentagani, am calaxi lui Schorop, tasari, catastroful lui Gumareva, ideor Tomov, satelitul Kloevic, Amasadas Turebs, Holona Irimona Cembi, Amasadas Turebs, dar real urat, nu mi-i cau de ticket, ken rom, ubrau, vicot, schotar, să... Hai să hai, da, benzureba, im haxe, ne-am luat, i crznoba sunt cu istrosat, ram de zimiari, cu ceși, trotuar de siarul se zmanca, ne-am zgam un abuc, ne-am un dinare, am duhat. Da, e sari, tavari, problema, romelic, unda am bucurat, ratcum, da, hai, sau cum vedeți, hai, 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 მუშაობ ამ რიგსაკით ხების გაუმჯობესებაზე. Რამდენ ხანს შემიძლია რომ კითხოთ რამდენად მივახცეთ ამ მაჩვენებს ანუ პროგრესი რამდენ ხანს შემიძლია რამდენ ხანს ვისაუბრებთ ამ თემაზე? Აბთ ერთი წლის თავზე შეგვიძლია რაღაც მონაცემები უნდა გაუმჯობესდეს. Კი ბატონო, შევაჯამოთ ერთი წლის თავზე ეს კონკრეტული თემა, თუმცა იქამდე დაავადებით იმ კვლევის შედეგებს, რომელიც დაგვიანონსეთ. Მადლობა გიორგი ჯაფაიძეს, მოძრაობა ჩემი ქალაქი მკლავს დამფუძნებელი ქსტუმრობდა საქმიან დილას ეთერში.